Ushin Guiagami Tbilisi Prandi diplomati Daiopa, Saprangati Sail Shostanam Shromlis Ormuzda, Tislisana Maria Botius Gardasolabis Mizeps, expertise at Dadkins. Diplomatic Sedari Gorgashunis Ormuzda Sami Ashim de Bare, Satsfor Belli Binidan, Tbilisi's power project Purashigada, Sunes Adasmas, expertise at Chautar Deba. Anna Maria Botia Romelis Dausus Tabel Informatis, Saprangatis, Elchis Muadile, Gorgashunis Ormuzda Sami Ashi, Meurusatulis, Satsfor Bel Binashi, Gardasulili, Sohel Ipoves. Masagnishnuli bina nakhiravebi khonda diplomatis gardatsvalebaze echu mezoblebs gauchunda da samashvelo samsakhuri soret mat gamoizatas. Mezoblebis informatsiit Frangi Kalbatunis avadmoboshi 3 septembersats qalda tsaghvanili mas savaraudot guli sheteva khonda tuntsa moguyanebit igi saqtshi daabrundes radgan ekhimeba misi statsionarshi datoeba mizan shetsonilat ar michnies. Trova damla geberli ko mosulda ro er gamo ekhmaura ver gaokarebi etroba is chashiginidan eqo chagadirli da mere nu gamoizaxes es politsia sapatrulo samsakhuri sa da ro shevidnen uge magono daadgines ro gardasvlela eqo da marto tskhovi ke marto tskhovi gam ekhmaurebi var qopela manandia ara absolutno da ara საფრანგეთის საელჩო საქართველოში მისი თანამშრომლის ანა მარია გოტიეს გარდაცვალების ფაქტს ადასტურებს. Როგორც ინტერპრეს ნიუს საფრანგეთის საელჩოში დღეს განუცხადეს, გუშინ საღამოს ორგებაშვილის 53 აში მდებარე საცხოვრებელ ბინაში ნაპოვნი ცხედარი ნამდვილად მათი თანამშრომელი ანა მარია გოტიეა. მათივე განმარტებით გარდაცვალების დეტალებზე და გარემოებებზე არანაირი კომენტარის გაკეთება ჯერჯერობით არ შეუძლიათ. საელჩო არც იმას აკონკრეტებს თუ რამდენი ხნის განმავლობაში მუშაობდა მათთან ფრანგი დიპლომატი. Ყოფილი მსოფლიო ლიდერები საქართველოში ხვალ ჩამოვლენ გემი, რომელსაც სიმპოზიუმის ფარგლებში ყოფილი ლიდერები ამერიკის ყოფილი სახელმწიფო მდივანი კონდოლიზა რაისი და ამერიკის ყოფილი თავდაცვის მდივანი უილიამ პერი ჩამოყავს ბათუმის პორტში დილიშვით საათზე შევა. Სიმპოზიუმის მონაწილეთა შორის არის ასევე საბჭოთა კავშირის უკანასკნელი პრეზიდენტი მიხეილ გორბაჩოვი. Დელეგაცია საქართველოში კომპანია კავკაზოს თრეველი მას მიძლობს. კომპანიის ინფორმაციით დელეგაცია ბათუმში ორ ჯგუფად გაიყოფა. Ერთი ჯგუფი თბილისში გაფრინდება, მეორე კი აჭარას დაათვალიერებს. Თუმცა რომელ ჯგუფში იქნება კონდოლიზა რაისი, ამ თუნდაც მიხეილ გორბაჩოვი ჯერჯერობით უცნობია. ყოფილი ლიდერების სიმპოზიუმს კომპანია ჯოლტ ლიდერს თრეველ აწყობს. ისინი რუსეთში, თურქეთში, საქართველოში, უკრაინასა და აზერბაიჯანში მოგზაურობენ. პროგრამა სხვადასხვა თემაზე ლექციებსა და განხილვებს ითვალისწინებს. მოგზაურობა მოსკოვში 30 აგვისტოს დაიწყება და 15 სექტემბერს სტამბოლში დასრულდება. Საბჭოთა კავშირის უკანასკნელ პრეზიდენტს მიხეილ გორბაჩოვს თბილისში საზოგადოების ნაწილის საპროტესტო აქცია ხდება და 9 აპრილის ტრაგედიას შეახსენებენ. Საპროტესტო აქცია საქართველოს ეროვნული მოძრაობის დეოკუპაციის კომიტეტი და სახალხო ფრონტი აწყობს. Იმის გამო რომ ახალ კონსტიტუცია საქართველოს პარლამენტი დროზე ადრე მიიღებს, ვენეციის კომისიამ სამუშაო გრაფიკი შეცვალა. კომისიის წევრები პრეზიდენტ ჟანი ბუტიკოსთან ერთად საქართველოში უფრო ადრე ჩამოვლენ, ვიდრე დაგირგმილი ჰქონდათ. Ახალი კონსტიტუციის მიღებამდე ვენეციის კომისიამ უნდა შეაფასოს, რამდენად გაითვალისწინეს საქართველოს ახალი კონსტიტუციის პროექტში კომისიის რეკომენდაციები. ვენეციის კომისიის დელეგაცია და კომისიის პრეზიდენტი ჟანი ბუტიკო თბილისში 16 სექტემბერს ჩამოვიდნენ. დელეგაციის წევრები კონფერენციას გამართავენ, სადაც ორივე მხარე თავის არგუმენტებს წარმოადგენს. Ახალ კონსტიტუციასთან დაკავშირებით ვენეციის კომისიამ უკვე წარმოადგინა დასკვნა საქართველოს ახალი კონსტიტუციის პროექტზე. Იყო გარკვეული რეკომენდაციები. დასკვნაში ნათქვამია, რომ კონსტიტუციური რეფორმა, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს, მიზნად ისახავს საპრეზიდენტო სისტემიდან შერეულ სისტემაზე გადასვლას, სადაც აღმასრულებელი ძალაუფლება მთავრობის ხელშია, ხოლო მთავრობა ანგარიშვალდებულია პარლამენტთან. Გარდა ამისა, პრეზიდენტი კარგავს ლიდერის როლს საგარეო და საშინაო პოლიტიკაში და ხდება სახელმწიფოებრიობის ეროვნული დამოუკიდებლობისა და ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების არსებობის გარანტი. Შეთავაზებული კონსტიტუციური ცვლილებები ემსახურება რიგ მნიშვნელოვან ცვლილებებს, თუმცა მთავრობის ძალაუფლების გაზრდის მიუხედავად პრეზიდენტი ინარჩუნებს მნიშვნელოვან ძალას, განსაკუთრებით საერთაშორისო ურთიერთობების შეიარაღებული ძალებისა და საგანგებო სიტუაციების სფეროში. მას მთავრობის გვერდისავლით პირდაპირ ურთიერთობა აქვს პარლამენტთან იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე ეხება ქვეყნის ერთიანობასა და ქვეყანაში არსებული ინსტიტუტების სწორად ფუნქციონირებას, ნათქვამია დასკვნაში. Ახლა გამოთქმულია შენიშვნა იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტის როლი არ არის საკმარისად გაზრდილი და პარლამენტი არ წარმოადგენს ქვეყანაში ძლიერ დემოკრატიულ ინსტიტუციას, როგორც წესით ამ მოდელით უნდა იყოს გარანტირებული.
თუმცა პრეზიდენტმა სააგაშვილმა უკვე გამოაცხადა, რომ ევროპელი ექსპერტების რეკომენდაციებს ბოლომდე არ გაიზიარებს და ახალი კონსტიტუციის მოდელში პრეზიდენტის ინსტიტუტი ძლიერი იქნება. გუშინ საპარლამენტო უმრავლესობასთან შეხვედრის დროს პრეზიდენტი სხვა საკითხებთან ერთად ქვეყნის მართვის მოდელის შეცვლას და დაგეგმილ საკონსტიტუციო ცვლილებებს შეერთო. როგორც მიხეილ სააგაშვილმა განაცხადა, კატეგორიულად არ იზიარებს აზრს საქართველოში პრეზიდენტის ინსტიტუტის დასუსტების შესახებ, როგორც ეს ევროპის ზოგიერთ ქვეყანაშია. მაგალითად, მან იტალიისა და გერმანიის პრეზიდენტები მოიყვანა, რომელთაც ხელისუფლებაში სიმბოლური როლი აქვთ. სააგაშვილს არ სურს საქართველოს პრეზიდენტი, ავლაბრის რეზიდენციაში იჯდეს და ხანდახან უცხოურ დელეგაციებს იღებდეს. ამასობაში დანარჩენებიც ამ ძველბეჭ უკაღალზე ქაღალზე პრეზიდენტს აქვს დაწერილი ფართო უფლებამოსილება. ერთი რამე რაც ვისწავლე, რომ თავისუფალ საზოგადოებაში და ჩვენ ვართ თავისუფალი საზოგადოება. რამდენი უფლებამოსილებაც არ უნდა დაწერო ქაღალზე. რამე რაც არ უნდა მისაკუთრო და თქვა რომ აი ეს შემიძლია ყველაფერი. და უთხრა ხალხს რომ მე 5 წლით ვარ არჩეული, გავომიარეთ 5 წლის შემდეგ. 5 წლის შემდეგ დაგეხმარებით, როგორც ერთ ფილმში იყო ნათქვამ. და არ შემაწუხოთ 5 წელი. შეგაწუხებენ და მე როგორ? პოლიტიკა გადადის ქუჩაში. და ყველა ფიქრობს მუნივერ ყევებს. იმის მაგივრად რომ ყველა მოხდეს ყველას ინტეგრაცია პარლამენტში და პარლამენტში ყველა მიიღოს თავისი მონაწილეობა, მათ შორის ოპოზიციამ გაიზიაროს პასუხისმგებლობა თელიქ საკითხებზე ქვეყნის მართვის. ამიტომ არის ეს სისტემა უფრო სწორი ღევანდელი საქართველოს და არ იქნებოდა სწორი 6 წლის წინ და საქართველოს. მე მინდა ყველა შევახსენო, რომ 6 წლის წინ როცა ჩვენ ამას ვსვიდით, მე მაშინ საჯაროდ განვაცხადე, ჩვენ ამ სისტემას შევცვლით უკან და საპარლამენტო თავობა შექმნით, რომ ეს არასრულყოფილი საქართველოს. შეჭუზე ეს გაიხსენა ასე ვენეციის კომისიის ხელმძღვანელო. ახლა ხშირად ამბობენ, რომ აი ცდელობა ეს კონსტიტუციის პიროვნებებზე მორგების სიტყვა პუტინიზაცია ეხმარება. ჯერთი პუტინიზაციისთვის საერთოდ არ არის საჭირო ამის გაკეთება, პუტინს საერთოდ ქაღალზე არაფერი უფლებამოსილება არ აქვს. რუსეთის პრემიერ-მინისტრი ძალიან სუსტი ხელისუფალი კონსტიტუციით, მაგრამ ყველაფერი არის მის ხელში. დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე. საუბარი არის იმაზე, რომ აღარ მოხდება არც ერთ ხელში ცალკე აღებული ხელისუფლების კონცენტრაცია. მოხდება კოლექტიური ხელისუფლების ჩამოყალიბება. საუბარია იმაზე, რომ მე კატეგორიულად არ ვიზიარებ ასევე ვენეციის კომისიის, რომელიც ზოგადად მოწვეს ეს კონსტიტუციური მოდელი, იმ მოწოდებას, რომ პრეზიდენტის ხელისუფლება საქართველოში დავასუსტოთ და გავუტოვოთ იგი თქვათ იგივე ბევრი ევროპული ქვეყნის პრეზიდენტს, სადაც სუფთა მაგალითად იტალიის პრეზიდენტს, სუფთა სიმბოლური როლი აქვს მას, გერმანიის პრეზიდენტს. და უბრალოდ სასახლეში ავლაბარში იჯდეს და ხანდახან უცხოურ დელეგაციებს ჩამოართოს 5 წუთ ხელი. საქართველო არის ძალიან ძიმე გამოწვევის წინაშე ყოფ ქვეყანა და პრეზიდენტი უნდა იყოს ძლიერი. ჩვენ გვჭირდება ძლიერი პრეზიდენტის ხელისუფლება. მე ვარ პირველი და მე არ ვაპირებ პრეზიდენტად კეჭხრას, თუმცა ბევრ სხვა ქვეყანაში ესეთ რეფერენდუმი ჩატა და მათ ეს მიიღწიეს და სხვა ჩვენ ყველა გამოკითხვით ნათელია, რომ ეს საქართველოს ადვილი გასაკეთებელია, მაგრამ კატეგორიულად ვაცხადებ, ეს არ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ უნდა გესმოდეს, რომ პრეზიდენტის სიძლიერის გარეშე საქართველოს გასაკუთრებულ კრიზის პირობებში საქართველოს მართვა იქნება ძალიან რთული. ამიტომ ამ საკითხში ჩვენ ევროპელი ექსპერტების რეკომენდაციას ბოლომდე ვერ გავიზიარებთ.